40 წლის უსინათლო ზვიად ჩხიკვაძე ყოფილი შახტის ეგრეთ წოდებული სტალინიორის მიმდებარე ტერიტორიაზე ჯართის შეგროვების დროს ამორტიზირებული შენობის ნანგრევებში მოხვდა. სავარაუდოდ ის სიმკარიდან ალმატურის ამოღებას ცდილობდა, როცა შენობის ნაწილი ჩამოინგრა. შემთხვევის ადგილზე მობილიზებული იყო სასწრაფო საპატრულო და სახანძრო სამშვილო ჯგუფები, თუმცა მისი ნანგრევებიდან ამოყვანა მხოლოდ ექსკავატორის საშუალებით მოხერხდა. დაშავებულ სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანით ტყიბულის რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს. ექიმების განცხადებით დაშავებულს დიდი ზომის მარჯვენა ტერფის დაჟიჟილი ჭრილობა აღენიშნება, რომელიც სიცოცხლისათვის საფრთხეს არ წარმოადგენს. დაახლოებით 12 საათისთვის მოქალაქე სერგო ბრეგაძემ დაგვირეკა, რომ რაჭის გზაზე სტალინადოას ნანგრევებში კაცი იყო მოყოლილი სინკარის ქვეშ. ამავე დით ერთი სამაშველო ჯგუფი იყო ამოსული და ჩვენს მიერ დაძახებული იქნა შემდგომ ექსკავატორი და ექსკავატორთან ერთად ამოყვანილი იქნა. აი კი ხედავთ, სადაც ხონდა ფეხი მოდნეული რა. ამჟამად აღენიშნება სხეულის ზოგადი დაჟეჟილობა, დიდი ზომის დაჟეჟილი ჭრილობა მარჯვენა ტერფის დორზალურ ზედაპირზე. Ну, ისეთი მნიშვნელოვანი ტრავმა არ არის მიღებული, შინაგანი ორგანოების დაზიანება არ აღენიშნება, სასაცილო პარამეტრები ყველაფერი შენარჩუნებულია და იმედი გვაქვს, რომ ადამიანი ამოდროფი მალე გამოჯანდება. ბეტონ სანტროდა და ისე იგი ყველაფერი, რომ ორი კაპიკი ბოშებისთვის ეშონარ. იმას სანტროდა და ბოში ახტა და მეც დაავსულიყავი მალე. შემხდა ბოში უფროს გოგზაში, რომ დედიკო მამიკო მოეტნა, ავედი უცებ და მოვასხი უცებ წყლები და იგი და გამოვიქეცი თხოვე ბიჭებს, მოეშველეთ რა და მეხმარეთ, ასე არის მეთქი და გამოიძახა იგენმა პაჟარკამა და სასწრაფო ამოვიდნენ, ვერაფერი ვერ უშენ რა, მე ტრანს დაუძახა კახამ და იგენმა და ის იყო.